Levan Uchaneishvili, 94 წლის, ქართველი მსახიობი საერთაშორისო წარმატებით, მშობლიური, რუსული, ევროპული და ამერიკული კინობიოგრაფიით. Театралური ინსტიტუტის კურსდამთავრებული, მიხეილ თუმანიშვილის მოსწავლე. Უბრალოდ კუკარაჩა. Კუკარაჩაში შეშით რომელი ბანდიტი გაივლის თალბატონო ანიკო ვაგეში. Ტერორისტი ამერიკის პრეზიდენტის თვითმფრინავში. Вампири Блейчи. Чамонатвали сакмаут дидия да сайнтерес. Сакутар профессиул гамоцдилебас Леван Учанеишвили момавал мсахиобებს უზიარებს. Театралურ უნივერსიტეტში მის სახალისო მასტერკლასს სტუდენტებთან ერთად მეგობრებიც ესწრებიან. Ყვება ემოციურად მოურიდებლად და დაუღლელად 2 საათის განმავლობაში. Ალბათ ყველა სტუდენტი ოცნებობს რაღაც სიმაღლის მიღწევას. არ ვიცი მე რამდენად შევძელი მიღწევას, მაგრამ იმ დროს ალბათ ჩემთვის წარმოუდგენელი იყო, რომ არც მეფიქრია, რომ დადგება დრო, რომ აი ზუსტად ესეთი სახით მე ვიდგებოდი სცენაზე და მოუყვებოდი ბავშვებს. ცხოვრების გარდამტეხი და მთავარი ეტაპების გახსენება არ უჭირს. იწყებს ისევ თეატრალურით, საიდანაც როგორც აღმოჩნდა კინაღამ გარეცხეს. ფაქტურად სცენაზე ვიჩხუბე ლავრინიოვის რღვევაში, დადგმული ჩხუბის სცენა გადაიზარდა ნამდვილ ჩხუბში და ბატონ მიშა თუმანიშვილი რო არა, ბატონი დოდო ალექსიძე, ბატონი სესილია თაყაიშვილი, ბატონი ზურა ბანჯაფარიძე და ესე იგი 5-6 სახალხო არტისტი მაშინ გამოთქვეს აზრი, რომ ბატონ ლევანი რო გავაგდოთ ინსტიტუტიდან, ჩვენ ტოვებთ კათედრებს, მივდივართ და გზის გაგრძელება ბატონ მიხელ თუმანიშვილის თეატრში, კინომსახიობთა თეატრში. მთელი ეს პერიოდი იყო ჩემთვის გარდატეხის პერიოდი, იმიტომ რომ პირველი მიღებული როლი კინოში, აქვე მინდა აღნიშნო ბატონ რეზო ჩხეიძეს ესეთი გადაწყვეტილება, რომ სინჯების გარეშე მანდო აგრონომის როლი მშობლირო ჩემი წაში. პირველი მიღებული როლი ამერიკულ, აი რაც ვახსენე ფელკონი და ამასთან ერთად გავაერთიანები მას სტალინის ფილმ სტალინში მიღებული როლი. მიწევა ამერიკაში. მოდით მეხუთე იყოს დღევანდელი დღე, ჩემი დაბრუნება და რომ კუკარაჩაც დაბრუნდება საქართველოში. კუკარაჩაც დაბრუნდება საქართველოში, რა თქმა უნდა. ახლო მომავალში სკოლა სახელოსნოს გახსნას აპირებს, სადაც ამგვარი მასტერკლასები ყოველდღიურობად იქცევა. დამწყებ მსახიობებს და რეჟისორებს გამოცდილებას მეგობარ კოლეგებთან ერთად გაუზიარებს. კაცო, შენ რა ხარ? ისეთი ხარ და მერმუდი ბიჭო, თან აყრილი და ესეთი ვაშკაცი უნდა იყოს და ზურა დავარ დავნიშნე ციცხილაძე. ო შემაიწყებია. წარმატებული ქართველი მსახიობის ფილმოგრაფიაში არის ისეთი სახელები და ფილმები, როგორებიცაა 25 საათი, რეჟისორი სპაიკ ლი, პარტნიორი გადასაღებ მოედანზე ედვარდ ნორტონი. პრეზიდენტის თვითმფრინავი, ბორტი ნომერი 1, პარტნიორები ჰარისონ ფორდი და გერი ოლდმანი. კინოსურათი ვირუსი, სადაც ლევან უჩანეიშვილთან ერთად მსახიობთა დიდ თანავარს კლავეთ შეხვდებით. ოცდაშვიდი დაკარგული კოცნა, ნანა ჯორჯაძის ცნობილი საერთაშორისო ნამუშევარი. გაიქცა სოსო და რაღაც 15 წუთიანი შემდეგ მოდის დაჩხაპრილი ამ ხეებით, ოფლეანე გაუბედურებული. და ვიცოთ ხლა და action motor რაღაც ყველა ენაზე დავიწყე. დღეს ლევან უჩანეიშვილი ძმასთან ერთად ამერიკულ ქართული კინოსტუდიის ტურფას დამაარსებელია. ეს არის დედას სახელი და დავარქვით ტურფა ინკორპორეიტედ. სწორედ სტუდია ტურფა გამოუშვებს ფილმს სალვადორ დალის შესახებ, რომლის პრემიერაც ერთ წელიწადში იგეგმება. ასევე კინოსურაც მაიას წინასწარმეტყველების შესახებ, რომელიც ჯერ გადაღების პროცესშია. კიდევ ერთი გეგმა საერთაშორისო სამენოვანი სპექტაკლის დადგმაა.
სადაც მთავარულს ზურა ყიფშიძე ითამაშებს. სპექტაკლს ქართველი, რუსი და ამერიკელი მაყურებელი ნახავს. შესაძლოა ბროდვეიზეც. ასეთი ბიოგრაფიის და სამომავლო გეგმების მიუხედავად, მსახიობი ყველაზე დადებითი ემოციით იმ 45 წამიანი ფილმის შესახებ საუბრობს, რომელზეც საზოგადოებამ არაფერი იცის და ის მისი პირველი სარეჟისორო ნამუშევარია. სრულიად შემთხვევით, ერთ-ერთ წინა ჩამოსვლის დროს ძველი ფირი ნახეთ სახში, წავიღე და ეს აღმოჩნდა დედის ესეთი უკანასკნელი ერთ-ერთი ფირი, მაშინ არ იყო ვიდეო ესეთი გადაღება და ჩვენ ყველა ღონე ვიხმარეთ, რომ აღგვედგინა ეს ფილმი და 45 წამი ჩვენ ფაქტურად გვაქვს ეს ჩემი პირველი რეჟისორული ნამუშევარი, როდესაც დედას ვეუბნები აქედან წამოდი, დაჯექი და სხვა არაფერიც რომ არ გავაკეთო, ეს არის ჩემთვის ის სიხარული და ის რაც ყველა ქართველი კაცისთვის ალბათ გასაგებია.